ტყის ხანძრების 90%-ზე მეტი სამწუხაროდ ადამიანების დაუდევრობით არის გამოწვეული. არსებობს წესები, რომლებიც უნდა დავიცვათ აუცილებლად გარემოში ყოფნისას. ეს არ ეხება მხოლოდ კოცონის არასწორ ადგილზე დამთებას ან ჩაუქრობლად დატოვებას, ეს ცალსახად უნდა დავიცვათ. სწორად დავანთოთ კოცონი და დავრწმუნდეთ, რომ ჩვენი ტერიტორიის დატოვებამდე კოცონი ნამდვილად ჩამქრალია. ეს ეხება ნარჩენების დატოვებასაც ტყეში, რომელიც ნამდვილად დიდი პრობლემაა და მაღალი ტემპერატურის პირობებში ჩვენს მიერ დატოვებული ბოთლები იქნება ეს თუ პლასტიკატი, თავისუფლად შეიძლება იქცეს ალების წყაროდ. ამიტომ ყველას მოვუწოდებ და ვთხოვ ნებისმიერი ჩვენი ბუნებაში დასვენების დროს გავითვალისწინოთ ის ძალიან ელემენტარული წესები, დავანთოთ კოცონი მხოლოდ ამისთვის მოწყობილ სპეციალურ ადგილზე, თუ ასეთი ადგილი არ გვხვდება ტერიტორიაზე, ჩვენ თავად მოვაწყოთ, გავასუფთავოთ ტერიტორია 1 მეტრისა და 50 სანტიმეტრის რადიუსში ჩამოყრილი ფოთლისგან, წიწვებისგან და ფოთლებისაგან და დავრწმუნდეთ, რომ კოცონი არის ნამდვილად ჩამქრალი და რას საკვირველია არ დავტოვოთ ნარჩენები ტყეში.